ჩემთვის როგორც BMG-ის ჟურნალისტისთვის ძალიან კომფორტულია საქსდათან მუშაობა, რადგან განსხვავებით სხვა საჯარო უწყებებისგან ყოველთვის გამოთხოვილ ინფორმაციას ვიღებ ძალიან ოპერატიულად, რაც ჟურნალისტისთვის არის მნიშვნელოვანი, რადგან დრო ყველაზე მეტად ფასობს ჩვენ საქმიანობაში. საქსდათს უსურვებ ზრდას, განვითარებას, მეტ ფინანსებს იმისთვის, რომ ჩაატაროთ უფრო მეტი საინტერესო და სასარგებლო კვლევა, რადგან სწორ სანდო სტატისტიკურ ინფორმაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ძალიან სასარგებლოა თითქმის ყველა სექტორისთვის. გილოცავთ 100 წლის იუბილეს!